იროცავს ხარებას ბავაზაეს არის. ბავაზა ესები ბატონო. დაგიზარდო დღესმა, გაგიმრავლოთ. გაიხარეთ. ძალიან მაგარი ბიჭია, ნახე არცი ვარაფერი გამოვიდა შეკვეთა ძაა. აი ეს პატარა ყვების დღესისათვის თანაგომისთვის მადლობ დღესისათვის ბატონო საბა. ჩვენ იმედი ქონდა თქვენი და ვიცოდით ვერც დაგვიდგები თანადგომას გაგვიწევთ. დიდი მადლობა თქვენ. ეს ყურადღება და თანადგომა და ვერცი დღომა დახმარება თქვენთვის ძალიან ბევრს ნიშნავს და თქვენი იმედი ქონდა და ეხლაც გვაქვს. მადლობ ყურადღებისათვის. თქვენ აირები სიმეზე დგას საქართველოს. გაიხარეთ ბატონო. თქვენ მეგაცხრებით ჩვენი ქვეყანა. თქვენ ამაგრებს საძლიერებს, ამიტომ შონ და გამრავლდეს, შენ აიღოს კარგად. იმედია ყველაფერი კარგი მოლოდება წინ. გაიხარეთ ბატონო. მერტმა ეს 2000-ად გიჩვენეთ. გაიხარეთ, გაიხარეთ. შენ მომატრობს ხოლმე. გეხარ. არა. ვა, შენ ბიჭო, ხო რა? არა, გოგოა. ესეც გოგოა ბატონო შენ. ესეც გოგოა. ხო, მარიამ. ესე ბიჭებზე სამშობლო. აი, აი, აა ბიჭი. ეს არის მარიამ. ბატონო ბიჭია, თავის თავს. ანასტასია, 4 წლის. ეს ამან. მოგვიდა ჩემი აგერ. აა, როგორ ზანდები? იოლეთ საუთხარებას რავას და ეს არის სულ ბედნიერა და ისეთ ფოტო მოყავს თუ გამძლეობ გამძლეობ აი ეს გამომართვი ეხლა სახლი აქ არის ხო აქ ხო ეს სახლი ტერიტორიაზე აი ეს ეზო თქვენი არა ის ეზო თქვენ და ეს თქვენ ეზო შვის სახლი და თუ როგორია არა ანუ ტერიტორია რა მოპატრონე ცხოვრობ ჩვენ პირდაპირ მეორე სახლი ამ სახლის ამ ბინის მეპატრონე. ამ ბინის მეპატრონე. და მიწა თქვენია? არა, არა. აა, ამარტია. აა, მე ვიფიქრე მიწა თქვენია. არა, არა, ბატონო. აა, მიც მოგვაქირავა მაგისია რა. ხო, არა, კარგი სიტუაცია, იმიტომ რომ ბავშვები ირბენენ ეზოა. ეხლა კონკურსები ჩააკუხეს ყველგან და ბავშვებს აღარ გაუტოვებს. სათამაშო ადგილი ეხლა იმასთან შედარებით აქ ზღაპარი და აი სიტუაცია ეს გეა. მაგაში გაგვიბარტე. კარგამენდის დროს რო ჩაივლის ეს კარანტინობა საქართველოს მოაცემონ. აი შეიძლება შეიძლება მაშინ და მადლობა. უგრმეს მადლობა. როგორ შეგანდრებათ? არ ვიცი მადლობა. ერიქი ბოდიში რო ისე აზრუნებს სახელმწიფო თქვენს როგორც იცით. დიდი მადლობა თანადგომის ბატონო შალვას უნარგებას. ბოდი მასაც. ეს მაგარი ორატორი პოლიტიკოსი გაიზდება. ხო, ეს ძალიან მაგარი და კულტურული ბატონო შალვა. და სხვათა შორის ძალიან კლიანი ბავშვია. ხო, აბა ახლა ეს დაკოქვა და ორატორია ჭკუის გარეშე არ ხდება. ისე შეკითხვა. დაიკოს სხორაბრაზე, მან შეხორაბრაზე. ძალიან მიყვარს. ხო, ძალიან მიყვარს ხელიკო. საერთოდ მე შემთხვევაში კოლექტივი ასახლებას აა და როცა ბავშვი ვიძებს არიცით რა სამბობს გამოდის დედიკო მამიკო არის ანასტასია გაიღვიქა ბუნია ბანი გასაბარაგოთ ესე რომანტიკულად მოძრობა თვითონ მისი მოგონი გაიღვიქა ბუნია ბანი გამოჩნდა ნაპირი აი ესე გვაკოზინებს ჩვენ უკვე ვიცით მარიამა გაიღვიქა ხო საერთოდ ბავშვის ფსიქოლოგიურ სიღრმეს ვერ ჩაწვა თანამედროვე მეცნიერება. ძალიან კარგი, ძალიან კარგი, გაიზდება სასახელო გოგო დასმულებულია. მაშინ ჩავწერო და სოფელი საით გაქვს საით. ნუ ნუ გააციეთ ბავშვი, შეიყვანეთ რა ძალიან. არ გაციეთ. სოფელია, ჩვენ ამათ ეროვნები ფოცები ლესები ვართ. ანუ ჩვენ სახლი არ დაგვაჩნია, ადრე ქონდა. მე მქონდა ადრე. ის სახლი და დაგვეწვა რა განაგზა და აა მიდღეს ხო სახლი დაგვეწვა და აი ის მერე ვართ აი ეს რა ტირაში ვცხოვრობ და არაფერი არ დაგვაჩნია ჩვენი რა და დღემდე აი ეს თხოვს რა სახელმწიფოს მერიას რომ იქნებ იმ სამოქმედი ორი პატარა მყავს და იქიდან პასუხია ერთი ზღაკეთე მეუბნებიან და ვინას მოგცენთო მრავალფილიანებში ჩაიწვლებით მე თავიანთი კონფესები აქვს დასაშენებელი ასე ვარცალე და მე რა იმას ისამთო დაგეხმარებით რომ ვინასთან დაკავშირებით და ვინასაც მოგცენთ მაგრამ მე სამე ბოლში აიღო საჭირო რომ მრავალფილიანებში ჩაიწვლოს რა რომ ორ ბავშვს არ უნდა ფართვით არ უნდა გაზდაკოს ვერ გავიგე ვერ მოგცენთ ორ ბავშვს მე სამი მე ვინმე უსულური განაცხადე ანა მე შეგი მამ გვე შეიტან და გამო ანა არ გაცივიდე შენ სახში ფეჩ ხო გიდგა ანა მაგრამ საჭიროა რომ საქართველოს რამდენიმე ადგილას ქურთული სოფლები აავაშენო ბაშენო
იმიტომ რომ ძალიან თბილისში არიან ქურთები იეზიდები მო თავმოკრეი და ვერ გაიშალნი რომ სოფელი კონდეს ბავშვი გაიყვანონ შაბათკვირა რაღაც კულტურული ამაზე უნდა მუშაობდეს ის თქვენი თელოიანია ხო სირა თქვენი ფაქტურას უნდა მუშაობდეს ერთ მაგსაკეთს ერთ ესე მოიცილოს რა გავარო საქართველოს ისედაც გამორჩეული იყო თევზოქმნოში იმით, რომ ყოველ წელს გვეღუპებოდა ასეულობით ჩვილი შიმშილისა და სიღატაკისგან. დღეს უარესი კატასტროფა, რადგან გამოკეტილი მშობლები კარანტინში ვეღარ ახერხებენ საარსებო სივრცის შენარჩუნებას ჩვილებისათვის. დაბეჯითებით ვუმეორებ მილიარდერთა მთავრობას. სასწრაფოდ გაეცით 1000 ლარი დახმარება ყოველ ოჯახს. ეს უნდა გაკეთდეს დღეს და არა ხვალ. ეს შეიძლება დღეს ჩვენს ხალხს, ჩვენს შვილებს, ჩვენს მომავალს გადასარჩენად. წინამდეგ შემთხვევაში მთელი პასუხისმგებლობა პოლიტიკური, იურიდიული და ზნეობრივი დაგეკისრებათ ისედაც უამრავ ცოდვებთან ერთად, რაც თქვენ ჩადენილი გაქვთ. აი ახლა გახდა ცნობილი ზუსტად, რომ ესპერანტის მთავრობამ დააწესა ყოველ ოჯახზე 1000 ევრო ყოველ თვე და ეს სხვათაშორის გაგრძელდება ვირუსი და ეპიდემიური ჩაივლის იმის შემდეგაც. მანამდე ეს ყოველთვიური დახმარება ოჯახებზე, მიუხედავად იმისა, ის მდიდარია, ღარიბია, შემოსავლიანია, არაშემოსავლიანია, დაწესებული გახლავთ ფინეთში 800 ევრო სახით, სკანდინავიის ქვეყნებში 1000 ევრო, ეხლა უკვე ედება მთელს ევროპასა და მერე მალე მოედება მთელ მსოფლიოს. ეს ხდება იმ ქვეყნებში, სადაც არ არსებობს შიმშილის პრობლემა, ჩვილების სიკვდილიანობით გარდაცვალების პრეცედენტები, უმუშევრობა, სიღატაკე, შიმშილი. და დღეს აი აქ საქართველოში, როდესაც პირდაპირ შიმშილი ქუჩაში გვეხოცება გულშეწყვილი ხალხი, როდესაც უკვე შემოსავალი რაც უცხოეთიდან შემოდიოდა ემიგრანტებისგან პრაქტიკულად გადაკეტილია და ამ დროს ქვეყნის მეთაურად ყავს კაცი, რომელმაც უფასო ფულს დაკვირდა და თავისთვის 20 მილიარდი დააგროვა მარტო თავისთვის და თანაინვესტორების ფონდში კიდე 7 მილიარდი შეიტანა. აი იმას რო უნდა რომ გამოყავით თეთრები, ცენტები, უმცირესი რაოდენობა იმისათვის, რომ გადარჩეს შენგან მოწყობილი ხალხი. დღეს ჩაუვარდა თბილისის მერიას 30 მილიონიანი ტენდერი სამარშრუტო ტაქსების შესყიდვას საპირებდა. აი იმ დროს, როცა სამარშრუტო ტაქსების ეპოქა გადის, თვითონაც არაერთხელ განუცხადებიათ, რომ ეს ტრანსპორტი უკვე აღარ არის საჭირო და დღეს ნახეს ბაზარი იმისათვის, რომ კიდევ აკეთონ ბიზნესს და კალენცი აპირებდა 30 მილიონად არის შემოყვანილი. 500 მილიონი ბიუჯეტში აღმოაჩინა ჩვენ აი ამასილად იყო ბრიფინგი იმის თაობაზე, რომ გულიხარჯება ეს ფული ჩინოვნიკებისათვის სახში წასაღებად გაურკვეველი სათაურის რაღაცა მელიორაციის განვითარება, რაღაცა გაზის და ენერგეტიკული სექტორის განვითარება და ის რა ქვია მეწარმეობისათვის ხელი შეწყობა. რა მოწარმეობაზე ხელი შეწყობაზე საუბრობს? ხელისუფლება, რომელმაც მთლიანად მოახდინა მონოპოლია ყველანაირი ბიზნესის და მათი ნათესაობისა და უჩავამოცაშვილებისა და ბიძაშვილების გარდა ვერავინ ვერ ეკარება ვერანაირ ბიზნესს. ამიტომ დღეს თქვა ზეგ არის კიდევ დრო გაიცეს თვითოულ მოსახლეზე, თვითოულ ოჯახზე 1000 ლარიანი დახმარება. როგორც წესი იგივე ბრიტანეთში, იგივე საფრანგეთში, იტალიაში, იგივე ტრამპა 1200, 1500 დოლარი გამოყო თვითეულ ამერიკის მოქალაქეზე. პერსონალურად ხდება ამ ფახების გაცემა ყველა ქვეყანაში. ჩვენ ვიცით რა ქვეყანა გვაქვს და რა ადამიანების არმოყვარული ხელისუფლება გაგვაჩნია. ამიტომ ვითხოვთ არა თვითეულ მოქალაქეზე 1000 ლარის გაცემას, არამედ ოჯახზე. ოჯახზე, რაც არის უმცირესი იმისათვის, რომ ამ ოჯახმა დაიკმაყოფილოს ელემენტარული მოთხოვნილებები, იყიდოს ელემენტარული პროდუქცია და საარსებო მინიმუმის საკვებისა და რასთავრე ჩვილი ბავშვები რომ არ დაგოხოცოს შიმშილი. ხოთა რაღაცა ვალებიც გადაიხადონ ცოტა, რაც ასე ვთქვათ, დაგროვდება იმ გაზის, ელექტროენერგიისა და სხვა საფასურში. ჩვენ ახლა მივახციეთ იმას, რომ 200 მეგავატამდე ხელისუფლებამ ჩამოაწერა სამი თვე ხალხს გაზის და ელექტროენერგიის გადასახადი, მაგრამ ეს არ არის მაინც ის რაოდენობა, რომ ხალხმა მოისურვოს. 200 მეგავატზე ვისაც არ მეტი დახარჯული, ხლებო ყოველ და დაიხადოს, საიდან უნდა მოიტანოს ეს ფული, მაინც ეს.
ის ბანკი რომ მოადგა და არ ჩამოაწერეს სამაგო დავალიანებები, საიდან უნდა შეიტანოს ეს კონტური გადასახადი? ლომბარდში საიდან უნდა შეიტანოს? ხო? წამალი როგორ უნდა იყოს? არანაირი შემოსავალი აღარ არის. სამუშაოების გაჩენა, ბიზნესის გაჩენა. ამიტომ არის ეს 1000 ლარი არის ფაქტურად სიცოცხლის პაკეტი. არავით არის პარტიული, პოლიტიკური, პიარული, ვიღაცის თავის მოწონების, არ მოწონების ან ვიღაცის გამოჯავრების ხელოვნება. ეს არის სიცოცხლის პაკეტი. ვითხოვთ სიცოცხლის პაკეტს ჩვენი ხალხისათვის. სხვა შემთხვევაში ხელისუფლება დაჯდება ისეთ ზნეობრივ საბანდებო სკამზე, საიდანაც მათი გამაძღარი შთამომავლებიც ვერ ჩამოვლენ. ეს სოდვა გადავა 7000.